ეს არის კახეთში ჯარისკაცის мама. იცი თავ ეს ძალიან დიდი დიდი ქანდაკება ძალიან დიდი. ეს არის ის დაიზერდებიან. ხო, მარნეულისკენ, იცი პონისკენ კიდევაც დაიზერდებიან. ეს არის ის ხედარი რომელიც ქუთაისში ააფეთქეს, ეს დავით გურამიშვილია. და აი ეს არის დავით აღმაშენებელი. აი ერისიუნს გაუკეთა ასეთ დიდი საჩუქარი, რომ ბევრი საინტერესო. და აქ არის წარმოდგენილი ეს ისები ნახატები. კი, წარმოდგენილი აქვს ზოგიერთი ძირითადად აი. და დღემდე მის მიერ შექმნილი კოსტუმები ცეკვავს ერისი. საინტერესოა გადაწყვეტილი ხო ეს ყო ისტორია კარგად იცოდა კითხულობდა საქართველოს ისტორია იცოდა ბრწყინვალე და ეს იმიტომ შეხვდა თუ ის ხო ვერ გააკეთა ვერც ამას და ვერც ყარა რომ მისი არაჩვეულებრივი ნამუშევარი აფეთქეს ქუთაისში ძალიან ინერვიულა ძალიან განიცადა და ბოლოს მოახერხა ის რომ იქ აფეთქებული მემორიალიდან ცხენი წამოიღო აქეთ რომელიც ნაწილებად იყო დალეწილი და ააწყდა ეზოში დგას მეორე მისი ნატკენობა იმაშია რომ მაგის გაკეთებული დავით აღმაშენებლის ძეგლი იდგა ზემელზე ცენტრში გადაიტანეს ქალაქის შემოსასვლელში ნუ ასე ჩათვალა იმ პერიოდში სპეციალისტებმა თუ ვინ და მერაბის ეს ძალიან უნდა და რომ გადმოეტანა უკან